მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. დავითარებაა საოკუპაციო ხაზთან სოფელ ატოცში ქართველი სამართალდამცავები პატრულირებენ, სახელმწიფო მინისტრი კი დეპუტატებს ხვდება. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენა პარლამენტში დეპუტატების შეკითხვებს ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე პასუხობს. გიორგი გახარია ბიზნეს ასოციაციების ხელმძღვანელებს ხვდება, რა საკითხებს განიხილავენ მხარეები. პარლამენტის სახელმწიფო მინისტრს უსმენს ქეთევან ციხელაშვილი დეპუტატებს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის დროებითი კომისიისა და საგარეო კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე ხვდება. რა საკითხებზე საუბრობს მინისტრი კანონმდებლებთან შეხვედრის მთავარ თემებს, რომელიც უკვე 1 საათია მიმდინარეობს. თეონა მანაგაძე გვეტყვის, ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდა. თეონა, გისმენთ. პარლამენტში ქეთევან ციხელაშვილის მოსმენა ამ წუთებში მიმდინარეობს დახურულ ფორმატში. სხდომის დახურვის გადაწყვეტილება მიიღო საპარლამენტო უმრავლესობამ, რაც ხარე კამათის მიზეზი გახდა დეპუტატებს შორის. ოპოზიციონერმა დეპუტატმა გიორგი კანდელაკმა მოითხოვა, რომ სხდომის დახურვამდე მინისტრს გამოეყო 10 წუთი იმისათვის, რომ მას ესაუბრა როგორც საქართველოს ოკუპაციასთან დაკავშირებით, ასევე ბორდერიზაციასთან დაკავშირებით და იმის თაობაზე, თუ რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება საერთაშორისო ასპარეზზე იმისათვის, რომ პროტესტებული იყოს ოკუპაცია და ეს საკითხი იყოს საერთაშორისო დღის წესრიგში. გიორგი კანდელაკის ამ მოთხოვნას საპარლამენტო უმრავლესობა არ დაეთანხმა, მათ განმარტეს, რომ ქეთევან ციხელაშვილის მოხსენება კერძოდ პროგრამა ნაბიჯი უკეთესი მომავლისაკენ შეიცავს რამდენიმე მნიშვნელოვან დეტალს, რის გამოც სასურველი იქნებოდა ქეთევან ციხელაშვილის მოსმენა პარლამენტში დღეს დახურულ ფორმატში წარიმართოს. არ ვაკნინებ ამ პროგრამის მიმდინარეობის საკითხს, რომელიც მნიშვნელოვანი საკითხია და ვაპირებ, რომ მოусმინო ინტერესი. მაგრამ მე ვფიქრობ, რამდენიმე წუთი რომ დავუთმოთ საქართველოს მთავრობის აკტიურობას საერთაშორისო ასპარეზზე, თუ კი ასეთი აქტიურობა არსებობს. იმიტომ რომ არსებობს აზრი, რომ არანაირი აქტიურობა არ არსებობს უმაღლეს დონეზე. მე ვფიქრობ, სწორ უპასუხებთ საზოგადოებრივ ინტერესს. 10 წუთი დავუთმოთ ამ საკითხს. 10 წუთი არა გაქვთ ქალბატონო სოფო? ზუსტად რომ მაინტერესებს ქალბატონი ციხელაშვილის პასუხები იმაზე თუ რა ხდება ამ წუთებში იქ, სადაც გვაინტერესებს რაც ხდება, ზუსტად რომ დახურულ რეჟიმში. იმიტომ რომ გავიგო ნორმალურად რა ხდება იქ და ისეთი შეკითხვები დაუსვა, რა შეკითხვებსაც ვერ დაუსვა ღია ეთერში. ზუსტად რომ დახურულ რეჟიმში გვაინტერესებს ეს ჩვენ. და არა მატრაკ ვეცობა კამერების წინ და მიკროფონებში. სამუშაო რეჟიმი შევქმნათ ისეთი, სადაც ადგილი აი ამ დავას, რომელზეც მე ძალიან მყარი და ძლიერი არგუმენტები მაქვს იმისათვის, რათა დაუპირისპირდე ოპონენტებს. ვერ მოხდება 10 წუთში. აქედან გამომდინარე საზოგადოებისთვის ინფორმაციის მიწოდებას ნუ გადავაბავთ აი ამ სხდომის მთავარ შინაარსს და როგორც ბატონი გიორგი ძალიან დაიძაბება ამ თემაზე, მეიდან მასაც იქნება საშუალება გააკეთოს საზოგადოებისათვის შესაბამისი განცხადებები. ქეთევან ციხელაშვილმა საოკუპაციო რეჟიმთან დაკავშირებით, ასევე ბორდერიზაციის პროცესთან დაკავშირებით შეფასებები გააკეთა მედიის წარმომადგენლებთან. სხდომის დაწყებამდე მან განაცხადა, რომ საქართველო ბოლო პერიოდში მუდმივ პროვოკაციების ფონზე ცხოვრობს და საქართველოს ხელისუფლებას მართებს პასუხისმგებლობა იმისათვის, რომ რეგიონში და ქვეყანაში შენარჩუნებული იყოს სიმშვიდე. მინისტრი ამბობს იმასაც, რომ სახელმწიფო პროგრამას ნაბიჯი უკეთესი მომავლისაკენ აქვს კონკრეტული წარმატებები და ამ თვალსაზრისით არსებობს სიახლეები, რომელიც თაობაზეც დღეს ის ინფორმაციას დეპუტატებს მიაწვდის. ჩვენ მიმდინარე ოკუპაციის პირობებში ვცხოვრობთ მუდმივი პროვოკაციის ფონზე, როგორც მაგალითად ბოლო ეპიზოდი იყო ატოცში. და ამიტომ ძალიან მაღალი პასუხისმგებლობა, დიდი გონიერება გვმართებს, რა თქმა უნდა და მუდმივი მოქმედება, პროაქტიული პოლიტიკა იმისთვის, რომ ჩვენ საბოლოოდ მივახცევთ წარმატებას. არავის საქართველოში არ აპირებს ოკუპაციასთან შერიგებას, მაგრამ ნამდვილად ვაპირებთ საზოგადოებების შერიგებას, რომელიც დღეს საოკუპაციო ხაზით არის გაყოფილი. ჩვენ გვაქვს ძალიან კომპლექსური სამშვიდობო პროგრამა, ინიციატივა, რომელსაც პარლამენტმა მხარი დაუჭირა ნაბიჯი უკეთესი მომავლისკენ.
როგორც უკვე გითხარით, პარლამენტში ქეთევან ციხელაშვილის მოსმენა დახურულ ფორმატში მიმდინარეობს, მას შემდეგ რაც სხდომა დასრულდება, მედიის წარმომადგენლებს გვეცოდინება, რა კითხვები ქონდათ დეპუტატებს და რა პასუხები გასცა უკვე მინისტრმა მათ. მადლობა, ეს თეონა მანაგაძე იყო, პარლამენტის სახელმწიფო მინისტრს უსმენს და რა ხდება საოკუპაციო ხაზთან. სიმშვიდე იყო ღამის განმავლობაში სოფელ ატოცთან. საოკუპაციო ძალების წარმომადგენლებს უკანონო ბორდერიზაციის პროცესი ადგილზე აღარ განუახლებიათ. ტერიტორიაზე პატრულირებას განაგრძობენ ქართველი სამართალდამცავები. რა ხდება ამ წუთისთვის სოფელ ატოცთან? ნინო ფისაძე იმყოფება ადგილზე და ეს პირდაპირ ეთერში გვერდება. ნინო, გისმენთ. დიახ, საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებს დღეს სამუშაოები სოფელ ატოცთან არ განუახლებიათ. ჩვენ ახლა სწორედ საოკუპაციო ხაზთან ვიმყოფებით, დაახლოებით 100 მეტრის მოშორებით. უსაფრთხოებიდან გამომდინარე სამართალდამცველების კორდონია გაკეთებული და ამ ადგილის იქით უკვე გადაადგილების საშუალება ჩვენ არ გვაქვს. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ რუსმა სამხედროებმა 11 თვის წინ დამონტაჟებულ რკინის ძელებზე რკინის ღობეების, რკინის მავთულების მონტაჟი უკვე დაასრულეს. დაახლოებით 350 მეტრზე გავლებულ 150-მდე რკინის ძელზე მავთულების მონტაჟი უკვე დასრულებულია. ოკუპირებულ სოფელ ოქონადან მოდის რკინის ძელები და საოკუპაციო ხაზი უკვე რკინის ძელებიდან ოკუპირებული სოფელ ოქონას მიმართულებით უკვე გავლებულია ხნული, აი თვალითაც ჩანს, რომ დაახლოებით 1 კილომეტრზე გავლებულია ხნული, რომელიც უერთდება ეგრეთ წოდებული საზღვრის აღნიშნულ ბანერს. ბანერიდან საოკუპაციო რეჟიმის ბლოკსაგუშაგო უკვე დაახლოებით 1 კილომეტრშია. ეს არის ის, რისი დანახვაც ადგილზე შევძელით. ადგილობრივები იმ საფრთხეებზე საუბრობენ, რომელიც საოკუპაციო ხაზთან გადაადგილების დროს ექმნებათ. სოფელ ატოცის მკვიდრი მოსახლეობა ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ ქართველი სამართალდამცველების პატრულირების ფონზე ახერხებენ აქ სასოფლო-სამეურნეო ნაკვეთების დამუშავებას, რადგან ძალიან მაღალია რისკი და უსაფრთხოება მათი დაცული არ არის გადაადგილების დროს. აქ არის რუსი სამხედროების სათვალთვალო საგუშაგოც და პატრულირებენ რუსი სამხედროები აქ დღის განმავლობაში. აქედან გამომდინარე საფრთხეები ბუნებრივია ადგილობრივებისთვის არის. გუშინ წილიყო ამოსული გაღობეს და წავიდნენ. აღარ მოსვლან, აღარს გუშინა, აღარს დღეს არ აჩვენან. გაის ბოძები რაც ხო ჩაყრილის გაღობეს და წავიდნენ. დაახლოებით რა მანძილზე? რა მანძილი რამდენი მეტრა იქნება? 1 400-მდე, ეგრე 400 მეტრამდეა გაღობები. დაკაც რომ მოვიდონ რას ვიზამთ ჩვენ. გაუძალავდებით? რასაც მე მასაკეთებელ. ვერ გახვალ ნაკვეთში. სხვა რა გავაკეთოთ სხვა. ანუ როგორ ამუშავებთ ბაღებს დგანან პოლიციელები? დგანან და ისევ ამუშავებთ. ყველანაირად ხარში უდგიან მოსახლეობას. ვერ გავდივართ ვერაფერი, თუ მილიცია რა დგას, მილიცია დგას. რა ფართობია მოყოლილი ოკუპირებულ ტერიტორიაზე 2008 წლის ომის შემდეგ? 40 გექტარია. 2008 წლის ომის შემდეგ და მას შემდეგ, რაც შარშან აქ რუსმა სამხედროებმა რკინის ძელები დაამონტაჟეს საოკუპაციო ხაზთან, ოკუპირებულ ტერიტორიაზე სოფელ ატოცის მიწის ფართობების 40 ჰექტრამდე მოექცა. ვითარება საოკუპაციო ხაზთან ბოლო მონაცემები ნინო ფისაძემ მოგვაწოდა ადგილიდან. პარლამენტში უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების მოსმენა გრძელდება. დეპუტატების შეკითხვებს უკვე 2 საათია ბათუმის საქალაქო სასამართლოს მოქმედი მოსამართლე ლევან მიქაბერიძე პასუხობს. როგორ მიმდინარეობს პროცესი, რა შეკითხვები აქვთ კანდიდატებთან დეპუტატებს, მაკა არჩევნიშვილი გვერდება პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში, მაკა გისმენთ. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატის ლევან მიქაბერიძის მისამართით შეკითხვები ძირითადად მის წარსულ საქმიანობასთან დაკავშირებით ისმევა. ლევან მიქაბერიძე ამჟამად სააპელაციო სასამართლოს მოქმედი მოსამართლეა, თუმცა ის წლების განმავლობაში სხვადასხვა სასამართლოში მუშაობდა. რაც შეეხება კონკრეტულად საპარლამენტო უმრავლესობის წევრების მიერ დასმულ შეკითხვებს, კანდიდატის მისამართით მათ შეკითხვები დასვეს ასევე პრეზიდენტის მიერ შეწყალების საქმეზეც. ვინმე მოინდომოს თქვენს საქმიანობაში ჩარევა. თქვენს წარმოებაში არსებულ საქმეზე მისაღებ გადაწყვეტილებაში რომ ჩაერიოს. ამ ცდელობა ქონდეს ასეთი.
თქვენ რას გააკეთებთ? როგორ მოიმოქმედებთ? როგორ დაიცავთ საკუთარ დამოუკიდებლობას? ამგვარი, ასე თქვათ, მცდელობის არსებობის პირობებში ბუნებრივია გამოვიყენებ იმ კონსტიტუციურ გარანტიებს, რომელიც ჩემს ინდივიდუალურ დამოუკიდებლობას განამტკიცებს. კონკრეტულად? მე მაქვს შესაძლებლობა დაუშვათ არსებობს ხო საკონსტიტუციო ჩანაწერი დებულება, რომ მოსამართლე თავის საქმიანობაში არის დამოუკიდებელი, არავის არ აქვს უფლება ჩაერიოს მოსამართლის საქმიანობაში პირდაპირ თუ არაპირდაპირ. ამასთან ერთად არსებობს მოსამართლესთან კომუნიკაციის წესი, რასაც გავაკეთებდი აუცილებლად იქნებოდა ის, რომ საქმის ყურში ჩავაყენებდი სასამართლოს თავმჯდომარეს, მოვახსენებდი საქმის ფაქტობრივ მოცემულობას და მსვლელობას უკვე ალბათ კანონით დადგენილი წესით მისცემდნენ ამ პირდაპირ თუ კი დადგინდება რომ კომუნიკაციის დარღვევას ჰქონდა ადგილი. აი როგორ ფიქრობთ? რა მიზანს ისახავს ქართულ რეალობაში? შეწყალების აქტი ეს არის ჰუმანური აქტი, რომლის მიზანია, ასე თქვათ, გარკვეული სახის, სახელმწიფოს მხრიდან, ასე რომ ვთქვათ, გარკვეული სახის ჰუმანური მოქმედების განხორციელება კონკრეტულ პირებთან მიმართებაში, რომ ეს როგორც ექსკლუზიური უფლება უნდა იქნას ალბათ გამოყენებული ცალკეულ შემთხვევაში შესაბამისი წინაპირობების გათვალისწინებით. ანუ მთელი რიგი ფაქტობრივი საკითხები უნდა იქნას შესწავლილი და დამუშავებული, რათა ამ უფლების რეალიზება მოხდეს ალბათ მართებულად და ჯეროვნად. ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც შეწყალების აქტს შეიძლება ახასიათებდეს, ეს შეიძლება იყოს ანუ მართსაჯულების ხარვეზის გამოსწორება. რაც შეეხება საპარლამენტო ოპოზიციის მიერ დასმულ შეკითხვებს, ევროპული საქართველოს წევრებმა ლევან მიქაბერიძეს კონკრეტულად მის მიერ განხილული კონკრეტული საქმე შეახსენეს, რომელიც თბილავიანის საქმეს ეხება და რა დროსაც აღნიშნული კომპანიების წილების გასხვისება მოხდა. თქვენ გამოიტანეთ გადაწყვეტილება თბილავიანის საქმეზე 2017 წლის 26 ივლისს. დიახ. რა ტიპის სამართლებრივი დავა იყო ეს? იძულების ფაქტთან დააკავშირებით, ანუ იძულებით დადებული გარიგებების ბათილაცნობა იყო, რომელიც მიზნად ისახავდა საკუთრების უფლების აღდგენას ქონებას. კი ბატონო. ანალოგიურ საკითხზე იძულებით დადებულ გარიგებასთან დაკავშირებით, რომელიც ასევე საკუთრების უფლებასთან იყო კავშირში, უზენაესი სასამართლოს დიდ პალატას ხო არ ჰქონდა მიღებული გადაწყვეტილება იმავე წელს. ნუ არ ვიცი, ესე არ მახსენდება. რუსთავიორის საქმე ზოგადად ყურადღების ცენტრში იყო მთელი საზოგადოების და თქვენ რომელიც სასამართლო სისტემაში მუშაობთ ანალოგიური ტიპის საქმეს განიხილავთ, როგორ არ მიაქციეთ ყურადღება? ეს როგორც მახსოვს, ცოტა მოგვიანებით მიღებული გადაწყვეტილება იყო. გვაინტერესებს სასამართლო ხელისუფლება და მისი წარმომადგენლები სხვადასხვა პოლიტიკური ინტერესებით, პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე ხომ არ იღებენ გადაწყვეტილებას ნაცვლად კანონისა და კონსტიტუციისა. რომ ერთ შემთხვევაში უზენაესმა სასამართლომ რო გადაწყვიტა რომ იძულება განგრძობითი ხასიათს ატარებდა და ხელისუფლების ცვლილებამდე გრძელდებოდა, თქვენ ეს არ დაადგინეთ, როცა ფაქტობრივი გარემოები იყო იდენტური. არ მინდა ისე იქნას აღქმული ჩემი პოზიცია, რომ რაღაცა კითხვას თავს ვარიდებ. მოგეხსენებათ, რომ კიდევ ერთხელ ვუსვამ ხას იმ გარემოებას, რომ საქმე არის განსახილველი. ამიტომ კონკრეტულ დეტალებზე, ანუ ჩემი დასაბუთების ნაწილში რომ ვისაუბრო, პრაქტიკულად ანგარიშნულად დაემსგავსოს ჩემი პოზიცია. იქ არის პროცესუალური კომპონენტებიც და საკითხებით, რომელიც აბსოლუტურად მიჯნავს ამ ორი გადაწყვეტილების ფაქტობრივ მოცემულობას და ეს გადაწყვეტილებები არ არის იდენტური. ლევან მიქაბერიძე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის მე-11 კანდიდატია, რომელსაც აღნიშნულ ფორმატში უსმენენ ხალხი დეპუტატების შეკითხვებისთვის. პასუხის გაცემა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მოქმედ მდივანს გიორგი მიქაუტაძეს მოუწევს. მადლობა. პარლამენტიდან მაკა არჩევნიშვილი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. ბიზნეს წრეებთან სექტორულ შეხვედრებს განაგრძობს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია. დღეს ბიზნეს ასოციაციების ხელმძღვანელებს ხვდება. განხილვის მთავარი თემებით სანდრო ჯუფალაკიანი გვერდდება პირდაპირ ეთერში. სანდრო, გისმენთ. დიახ, შეხვედრას 40-მდე ბიზნეს გაერთიანება ესწრება. შეიძლება ითქვას, რომ ეს შემაჯამებელი შეხვედრაა, რადგან რამდენიმე შეხვედრა გიორგი გახარიამ ბიზნესთან უკვე გამართა. მისალმებისას მან თქვა, რომ ბიზნესის გარეშე ქვეყნის ეკონომიკური გაძლიერება და განვითარება შეუძლებელია და ასევე განაცხადა, რომ მათი ჩართულობით იქნება მიღებული ნებისმიერი გადაწყვეტილება, მათ შორის საკანონმდებლო კუთხით. რაც შეეხება ბიზნესს, გაერთიანებები გეგმავენ მათთვის აქტუალურ თემებზე მსჯელობას ამ შეხვედრაზე.
და ერთ-ერთი საკითხი, რომელიც აწუხებს ბიზნესსაც და მოქალაქეებსაც, რომელზეც იქნება მსჯელობა დღევანდელ შეხვედრაზე, ეს უკავშირდება ეროვნული ვალუტის გაუფასურებას. გამოწვევები ძალზედ ბევრია, გვესმის რომ სიღარიბის დონე საკმაოდ მაღალია, გვესმის რომ ქართულ ბიზნესს სჭირდება მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან, რადგან გქონდეს ძლიერი ქართული ბიზნესი, ყავდეს რაც შეიძლება მეტი ძლიერი ქართული კომპანიები. ყველა ის საკითხი, რომელიც მოკლევადიან, სწრაფ და ეფექტურ რეჟიმში არის გადაწყვეტადი მთავრობის მხრიდან, იქნება გადაწყვეტილი. იქ სადაც სისტემური პრობლემებია, რა თქმა უნდა, თქვენი ჩართულობით ერთობლივად უნდა მივახციოთ შედეგს. საინტერესო არის გავიგოთ თუ რა იგულისხმება ლარის სტაბილურობაში იმ დროს, როდესაც კურსი დათვლილია 2.98-ზე 2020 წლის ბიუჯეტში კურსი არის ჩადებული 2.98 და კეთდება რიგი განცხადებები, რომ ლარი ვთქვათ დასტაბილურდება წლის ბოლოს. ესე იგი, ან უნდა გავიგოთ ეს სწორად რომ გამყარდებას ნიშნავს, ან სტაბილურობა რას ნიშნავს, ან უფრო მეტად გაუფასურებას თუ ველოდებით. ჩვენი ინიციატივა არის რომ სოციალურად დაუცველი ადამიანები დასაქმდნენ, იმიტომ რომ მოგიხსენებათ რომ დღეს არც მათაგანს არ უნდა მიიღოს შემოსავალი ოფიციალურად, იქიდან გამომდინარე შემდეგ მათ ეს სოციალური შემწეობა ეხსნება. მნიშვნელოვანია ის, რომ ერთის მხრივ სახელმწიფო ხელს უწყობს და ანვითარებს მრავალწლიან კულტურებს და მეორეს მხრივ შეჩერებული არის სამაცივრო და შემნახველი ინფრასტრუქტურის დაფინანსება და ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ძალიან დიდი გამოწვევა ჩვენი მეწარმეებისთვის. შეხვედრა დახურულ ფორმატში მიმდინარეობს და მის შედეგებთან დაკავშირებით შეფასებებს ჩვენ დაახლოებით 1 საათში მოვისმენთ. პრემიერ-მინისტრის შეხვედრა ბიზნეს ასოციაციების ხელმძღვანელებთან სანდრო ჯუფალაკიანი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. თბილისში გურამიშვილის ქუჩაზე ბუნებრივი აირის აფეთქებას ეხმაურება ენერგოომბუდსმენი სალომე ვარდიაშვილის თქმით, ბინაში სადაც აფეთქება მოხდა, ღია წვიქსკამერიანი წყალგამაცხელებელი იყო დამონტაჟებული, რის გამოც კომპანიისგან გაფრთხილება ოჯახს მიღებული ჰქონდა. ენერგოომბუდსმენი ძირითად პრობლემებს კუსტარულად დამონტაჟებულ დანადგარებს მიიჩნევს და კონკრეტულ რაიონებს ასახელებს, სადაც ეს პრობლემა მწვავედ დგას. მსგავსი შემთხვევების რაოდენობის ზრდა სალომე ვარდიაშვილის რეგულაციების არარსებობასა და მოქალაქეების ცნობიერების დონის პრობლემას უკავშირებს. მისი თქმით, რეგულაციების მიღებაზე მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს და ნაწილის ამოქმედება 15 ნოემბრიდან იგეგმება. რეგულაციის მიხედვით, თუ მოქალაქე თავს აარიდებს შემოწმების პროცესს, საქმეში ჩაერთვება პოლიცია, ასევე გათვალისწინებულია ფულადი ჯარიმები. მას შესაბამისმა კომპანიამ თბილისი ენერგიზე არის საუბარი, მისცა გაფრთხილება და ჩაუხსნა სიცოცხლისთვის საშიში დანადგარი, მაგრამ როგორც ჩანს რეკომენდაცია არ იყო გათვალისწინებული. არ იყო გათვალისწინებული იმ კუთხით, რომ ჩახსნილი დანადგარი კვლავ აღმოჩნდა საცხოვრებელ ფართში, ის საფრთხეს წარმოადგენდა სიცოცხლისთვის და ჯანმრთელობისთვის და სწორედ ამან გამოიწვია ის ფატალური შედეგი, რომელიც მხოლოდ ერთმა პიროვნებამ და ერთმა ოჯახმა კი არა მიიღო მთელმა კორპუსმა. დამწვრობის ცენტრის რეანიმაციულ გაყოფილებაში რჩება გურამიშვილის ქუჩაზე საცხოვრებელ კორპუსში ბუნებრივი აირის აფეთქების შედეგად დაშავებული 39 წლის მამაკაცი პაციენტს სხეულის 60% აქვს დამწვარი, მისი მდგომარეობა კვლავ მძიმეა. ექიმებს წინასწარი პროგნოზის გაკეთება უჭირთ, კიდევ ერთი დაშავებული მერვე საავადმყოფოში რჩება, მედიკოსების შეფასებით მისი მდგომარეობა მძიმე არ არის და პაციენტი სამედიცინო დაწესებულებას სავარაუდოდ დღის განმავლობაში დატოვებს. გურამიშვილის ქუჩაზე საცხოვრებელ კორპუსში აფეთქების შედეგად სულ 5 ადამიანი დაშავდა, 3 კლინიკა უკვე დატოვა. პაციენტს უგრძელდება მკურნალობა რეანიმაციის განყოფილებაში, მდგომარეობა რჩება მძიმედ, თუმცა უარყოფითი დინამიკის გარეშე ტრავმა მიეკუთვნება სიცოცხლისთვის სახიფათო თერმულ დაზიანებათა ჯგუფს. სხეულის უმეტესი ნაწილი არის დამწვარი, პლუს არის სასუნთქი გზების თერმოინგალაციური დაზიანება. რამდენიმე საათში მამუკა ხაზარაძე ადვოკატთან ერთად პროკურატურას იმ წერილის დედანს გადასცემს, რომელიც TBC ბანკის დაფუძნებლის განცხადებით შეიცავს მუქარას და მისი ავტორი გიორგი გახარია. პროკურატურაში მისვლამდე მამუკა ხაზარაძემ ადვოკატთან ერთად პრესკონფერენცია გამართა. წერილზე არის 17 ანაბეჭდი, რომელიც შეიძლება გამოძიებისთვის იყოს საინტერესო. დანარჩენი ანაბეჭდებს, ასე ვთქვათ, ნაკლებად აქვს შეხება და არც არის გადმოტანილი და ეს ამას გამოძიებასთან არანაირი შეხება არ აქვს. მარტივ პროცედურასთან უნდა გქონდეს წესით საქმე, რომ პროკურატურამ შეადაროს აღნიშნული ანაბეჭდები იმ ბაზას და შემდეგ ის ადამიანები, რომლებიც აღმოჩნდებიან ამ ანაბეჭდებზე, უბრალოდ გამოკითხეს თუ საიდან მოხდა ეს ანაბეჭდები ამ წერილზე.
თანამშრომლობის ახალი ეტაპი საქართველოსა და დიდ ბრიტანეთს შორის ლონდონში დღეს ქვეყნებს შორის სტრატეგიული პარტნიორობისა და თანამშრომლობის შეთანხმება გაფორმდება. დოკუმენტი ძალაში ევროკავშირიდან გაერთიანებული სამეფოს გასვლის შემდგომ ამოქმედება. შეთანხმება ურთიერთობის ფართო სპექტრს მოიცავს, მათ შორისაა თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის შენარჩუნება. ლონდონში იმყოფება საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ძალკალიანმა უკვე გამართა შეხვედრა ქართული დიასპორის წარმომადგენლებთან და მოინახულა საელჩოს ახალი შენობა. ევროკავშირის დატოვებას ბრიტანეთი 31 ოქტომბერს გეგმავს. ამის შესახებ განცხადება ბრიტანეთის მთავრობაში გაკეთდა. საინფორმაციო სააგენტო როიტერის ინფორმაციით, მთავრობაში აცხადებენ, რომ ევროკავშირისთვის ბორის ჯონსონის მიერ მიწერილი წერილის მიუხედავად, ბრიტანეთი ევროგაერთიანებიდან მაინც 31 ოქტომბერს გამოვა. ევროკავშირთან ახალმა შეთანხმებამ თემთა პალატაში მხარდაჭერა ვერ მიიღო. ბორის ჯონსონს კანონი ავალდებულებდა ბრექსიტის გადადება ეთხოვა. აქამდე არსებული შეთანხმებით ბრიტანეთი ევროკავშირს 31 ოქტომბერს ტოვებდა. ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა დონალდ ტუსკმა სოციალურ ქსელ ტვიტერში დაწერა, რომ ლონდონიდან მიიღო წერილი და საპასუხო ნაბიჯზე კონსულტაციას ის ევროკავშირის ლიდერებთან გამართავს. ქურთმა მებრძოლებმა თურქეთ-სირიის საზღვრის სიახლოვეს მდებარე ქალაქი რას-ალ-აიანი დატოვეს. ინფორმაცია სირიის დემოკრატიული ძალების მეთაურები ადასტურებენ, თუმცა როგორც თურქეთის მხარეს მებრძოლმა სირიელმა ოპოზიციონერებმა განაცხადეს, შეერთებული შტატების შუამავლობით გაფორმებული შეთანხმება ჯერჯერობით ბოლომდე შესრულებული არ არის. შეგახსენებთ, თურქეთის პრეზიდენტის განცხადებით, თუ ქურთების სამხედრო შენაერთები 30 კილომეტრიან უსაფრთხო ზონას არ დატოვებენ, 22 ოქტომბერს სამხედრო ოპერაცია მშვიდობის წყარო განახლდება. უკვე მეშვიდე დღეა კატალონიაში საპროტესტო აქციები მიმდინარეობს. დემონსტრანტების ნაწილმა მთავრობის შენობასთან მისასვლელი გზა გადაკეტა. აქციის მონაწილეები პოლიციას ნაგვის ყუთებს ესროდნენ, თუმცა ღამემ შედარებით მშვიდ გარემოში ჩაიარა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ბოლო დღეების განმავლობაში შეტაკების შედეგად 288 პოლიციელი დაშავდა. დაზიანებულია 270-მდე ავტომობილი, დაკავებულთა რიცხვი კი 194-ს აღწევს. აქციის მონაწილეები დაკავებული ლიდერების გათავისუფლებას ითხოვენ. ესპანეთის სასამართლომ კატალონიის მთავრობის ყოფილ წევრებს 9-დან 13 წლამდე პატიმრობა მიუსაჯა. იაპონიაში სამუშაო ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პრეზიდენტი იაპონიის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტს შეხვდა. საუბარი შეეხო 2020 წელს ტოკიოში დაგეგმილ ოლიმპიურ და პარალიმპიურ თამაშებს, ასევე სპორტის სფეროში საქართველოს-იაპონიას შორის ურთიერთობის საკითხებს. იაპონიის ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილს 2020 წლის ოლიმპიური თამაშებისთვის მზადების პროცესი გააცნო და ტოკიოს ახალი ოლიმპიური სტადიონის შესახებ მიაწოდა ინფორმაცია, რომელიც ოფიციალურად რამდენიმე თვეში გაიხსნება. სამართალდამცავებმა ჯგუფურად ჩადენილი ყაჩაღობის მომზადებისა და ცეცხლსასროლი იარაღის მართლწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარების ბრალდებით თბილისში დანაშაულებრივი ჯგუფის 5 წევრი დააკავეს. ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. დაკავებულებიდან 3 წარსულში ნასამართლევია. უწყების ცნობით, პოლიციამ ერთ-ერთი დაკავებულის პირადი ჩხრეკის შედეგად ცეცხლსასროლი იარაღი ამოიღო. დანაშაულებრივი ჯგუფის სარგებლობაში არსებული ავტომანქანიდან ასევე ამოღებულია ცეცხლსასროლი იარაღები და დანაშაულის ჩადენისთვის საჭირო ნივთები და ნიღბები. გამოძიების ინფორმაციით, ჯგუფმა მიმდინარე წლის 28 აგვისტოს დაბა უქროხანაში ერთ-ერთი მოქალაქის საცხოვრებელ სახლზე ყაჩაღური თავდასხმა განახორციელა. მათ ოჯახის წევრებს ძალადობის მუქარით წაართვეს პირადი ნივთები, ფული, ოქროს ძვირადღირებული სამკაულები, რეგისტრირებული ცეცხლსასროლი იარაღი, ავტომობილი და მიიმალნენ. გამოძიების ინფორმაციით, ჯგუფის წევრები ავჭალაშიც გეგმავდნენ ერთ-ერთ ოჯახზე ყაჩაღურ თავდასხმას, რაც პოლიციის ოპერატიული რეაგირების შედეგად ვერ განახორციელეს. თბილისი აბრეშუმის გზის რიგით მესამე ფორუმს მასპინძლობს. ტექნიკური სამზადისი უკვე დასასრულს უახლოვდება. ხვალ ღონისძიებას პრემიერ-მინისტრი გახსნის. ეკონომიკურ ფორუმში 60-მდე ქვეყნის 2000-მდე დელეგატი მიიღებს მონაწილეობას. სტუმრებს შორის არიან მეზობელი ქვეყნების ვიცე-პრემიერები და მინისტრები, ევროკავშირისა და ჩინეთის, ასევე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებისა და მსხვილი ბიზნეს კომპანიების წარმომადგენლები. დაგეგმილია თემატური პანელები და ბიზნეს სექტორის პირისპირ შეხვედრები. ფორუმის მიზანია საქართველოს სატრანზიტო და საინვესტიციო პოტენციალის წარმოჩენა. აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში თბილისში ტურისტთა დაკავშირებული ღონისძიება გაიხსნა. გაიმართა ვორქშოპი, რომლის მიზანიც ტურიზმის სფეროში თანამედროვე ტექნოლოგიების საშუალებით ახალი იდეების გენერირება და აბრეშუმის გზის ქვეყნებში საქართველოს ისტორიული როლის ახლებურად წარმოჩენა. ღონისძიებასა და სადისკუსიო პანელში მონაწილეობას ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე, საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე და ტექნოლოგიის სფეროს მოღვაწე ექსპერტები მიიღებენ.
ქიმიური და მიკრობიოლოგიური საფრთხეების მიმართ რისკებსა და უახლოეს მეთოდოლოგიებზე მსჯელობენ თბილისში მიმდინარე საერთაშორისო კონფერენციაზე ღონისძიება ევროპის სურსათის უნებლობის ორგანიზაციის თაოსნობით იმართება. კონფერენციაზე აქცენტები ძირითადად საქართველოში კვების პროდუქტების უსაფრთხოებაზე, რისკებსა და არსებულ გამოწვევებზე დაისვა. ღონისძიებაში დარგის ექსპერტებთან ერთად სომხეთის, აზერბაიჯანის, ბელორუსის, მოლდოვისა და უკრაინის წარმომადგენლები მონაწილეობენ. სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრი ევროპის სურსათის უნებლობის საერთაშორისო ორგანიზაციასთან ერთად ახორციელებს მნიშვნელოვან აქტივობებს ამ საკითხების გადაწყვეტის საქმეში და სწორედ დღევანდელი ღონისძიება მიძღვრილი არის ქიმიური და მიკრობიოლოგიური რისკების შეფასების თანამედროვე მეთოდოლოგიასთან დაკავშირებულ საკითხებთან. ჩვენ ბედნიერები ვართ საქართველოში ვიზიტით. ეს არის ვორკშოპების და ტრენინგების გაგრძელება, რაც ჩვენ გასულ წელს ჩავატარეთ საქართველოში. დღევანდელი კონფერენცია ძალიან მნიშვნელოვანია. ღონისძიებას ესწრებიან არა მარტო საქართველოს, არამედ რისკის შეფასების სფეროში სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები. ეს კონფერენცია ხელს შეუწყობს ერთმანეთთან გამოცდილების და მოსაზრებების გაზიარებას. ასევე მსგავსი ღონისძიებები მნიშვნელოვანია ქვეყნებს შორის მჭიდრო თანამშრომლობისთვის. ხონდის მუნიციპალიტეტის სოფლების მცხოვრებლებს იუსტიციის მინისტრი შეხვდა. ადგილობრივები პრიორიტეტულ საკითხებადში და გზების მოწესრიგება, სკოლისა და კულტურის სახლის რეკონსტრუქცია, სოციალური დახმარების უფრო სამართლიან გადანაწილებას, სოფლის მეურნეობის პროგრამებზე უფრო მეტი და კვალიფიციური ინფორმაციის ფლობას ასახელებენ. მინისტრმა მოქალაქეების პოზიციები პროექტ ღია შეხვედრების ფარგლებში მოისმინა. საქართველოს ძალოსანთა ნაკრები რუმინეთში მიმდინარე ევროპის 23 წლამდელთა ჩემპიონატზე ასპარეზობს. გიორგი ასანიძის გუნდის პირველივე ძალოსანმა 3 მედლის მოპოვება შეძლო. გიორგი დოკვაძემ 2 ვერცხლისა და 1 ბრინჯაოს მედალი აიღო. ატაცში მან 109 კილოგრამით დაძლია და ვერცხლი მოიპოვა. აკრაში კი 126 კილოგრამით ბრინჯაო. ქართველი ძალოსანი ორჭიდის ჯამში 235 კილოგრამით ვერცხლის მედლის მფლობელი გახდა. ფიცარნაგზე დღეს კიდევ 3 ქართველი ძალოსანი გავა. შრომა დაგვიფას და მეც შენ ტრენერებს და ყველა იმ ადამიანს ვინც ჩვენ გვერდით ედგა და ჩვენ დღესდღეობით გავახარეთ საქართველოს. ასევე მინდა ვთქვა რომ პირველი გამომშლელი ვიყავი, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მქონდა აღებული ჩემ თავზე, არა მარტო ჩემ თავზე და ყველას წინაშე და ღმერთის წყალობით და დიდი იმედით ჩვენ ეს ერთად შევძელით. ნინო საურჯონიკიძე შემოგვიერთდა პირდაპირ ეთერში, რაც ნიშნავს, რომ ახლა გავიგებთ, რაზე იქნება საუბარი გადაცემაში ნაშვად დღეს. ნინოსა, მოგესალმები და გისურვებთ. მოგესალმები ვასილ. დღეს ჩვენს მაყურებელს ტრადიციულად ბევრ საინტერესო თემას შევთავაზებთ. ვილაპარაკებთ თამბაქოს კანონის შესახებ და რა ფორმით ამუშავდება თამბაქოს მოწევაზე თავის დანებების მკურნალობის ხელმისაწვდომი პროგრამა. მოგიყვებით ქართულ სამეცნიერო მხატვრულ დოკუმენტურ ფილმზე საქართველოს ღვინის სამშობლო და გაგაცნობთ მის ავტორებს. დღეს ასევე გელოდებათ ორშაბათის ტრადიციული რუბრიკები ქალების ქისა, სილამაზის ანატომია და ახალი მედია ირინკა ფაღავასთან ერთად. დარჩით ჩვენთან. ჩვენ სულ მალე ვიწყებთ. უყურებთ ნაშვად დღეს, მადლობა. ეს ნინოცა ორჯონიკიძე იყო. ახალი ამბების სურდო თარგმანს ესმა იაკობაშვილი უძღვება. პირდაპირ ეთერში ზუსტად 15 საათზე უბრუნდებით. დროებით. თქვენ გაქვთ უფლება იცოდეთ სიმართლე.